შემდეგი მონაწილე ნანა მეტრეველი, აპლოდისმენტები. გამარჯობა, გამარჯობა. გამარჯობა, ნანა. 38 წელი. დიახ. იძულებით რატომ დიასახლისი? მუშაობა. ვინ გაიძულებთ? ძალადობა ოჯახში თუ? არა. რა თქმა უნდა, ეს იუმორით. ა! აბოისუ. დავიძაბე, დავიძაბე და ახლა. პატარა მყავს და მეუღლე და ბარსახში. უმა, შენი. იდეალი ქალი კაცი დევიდ კოპერფილდის ბო. ხანქალია, ხანკაცი ფოკუსნიკია. არა, მან სხვა რამე ჩადებული. ხო. აბა რა არის ჩადებული მაგაში? აი, ვინც ჩემ კრედიტს გააქროფს. აა, ჩინეთის კრედიტი გააქროფე, ხა ჩემ კრედიტს ატოვებს და კრედიტებია ესე წერია. კვირის აშკარად. აა, რამდენი გაქვთ ვალი, ქალბატონანა? სადღაც ესე 5500. ე! არა, თქვენი სეფიდან არ ვაპირებ მაგის საღებავს. ე! 5500. ბატონი ბიძინა ღიზიანდება ხუთიანებზე ისე რომ ვიცი. ბატონი ბიძინა მე დამჩანს 51000 თუ გნებავს, არ არის პრობლემა დამიფარე. არ არის ბევრი 5000-ზე. 51. შეგვიძლია დავიწყოთ? ხო, რა ვიცი, დავიწყოთ თუ ნულით. რაღაცა წინა სიტყვაა. არა, ნიშნულად თუ გააგრძელებ. კვადრატულ შეხედვით და კარგოთ. კვადრატული ხუმრობა რა ღის გაჭი? ა მე მინდა კითხო წესები თუ იცით? ვიცი. წესები იცით? მაშინ ყველანი ჩვენ წარმატებას გისურვებთ, მოემზადეთ. ერთადერთი ქალია დღევანდელი სხვათა შორის. ნახოთ, აბა ნახოთ რა იქნება. შევეცდეთ იქნება. ისო იქნება. 3 როგორი იუმორი აქვს? 2 1 მოგესალმებით ძვირფასიებო. ვაიმე, სუკეთილი იყოს ჩემი ფეხები ამ თქვენს ძიმპიტაურა გადაცემაში, რომელსაც რომ ქვიან, გააპრინე და მოიგე. რას მიყურე ბიჭო, ელენე ვარ თევდორაძე ვერმიცანი, პატიმრების უსტაბაში. Между прочим, ძალიან მომწონს თქვენი სტუდია და ეს სვეტაფორებიც როგორ აჭრით ამ თვალებს, значит, დღეს ჩემი დღეა, ფული უნდა მოვიგო. Между прочим, кидев, чем имею угле против зять завида, сада миди харкалу, щеник ему да гатино. Тут телевизор ши была та оба гинда, цади ванико шоуши, их бляни покрышка да отреалил. Меут харикацу, щира правеб смикачави в метки. Кидеб зрель да отреалил минда, ам цхоре биса да щени гадам киде метки. И сяд сневеби мацухеб стал бру мехвева. Мина макму видоди, румка коньяки с нацулат, ория делфани давлие. Так что гвеку базари, пир да пир лекси цавикит хам. Лексис Арсахов. Ты пьешь 450 дабча твали кредиты. Ара, магис гуришис. Масса ну шегеши. Алекос гаэгима. Маграм эс иго 50 цами, 54 цами иго ту арцтеби. Азо ром кигилосос 50 варс да аплодисментебис ткуния, маграм упро мобилизебула. Упро, имиторо ртули гахта мати гаэгима. Лекс мивацоби. Разе гамэгима ауксни, рано. Аба. ბოლოში ნანა მაკვირდებოდა ტუჩებზე. აი ესე და მაგათი მოიწია ღიმილი. ხო, მაგრამ რა არის? სით ნანა, თქვენ იგივე სტილში აპირებთ გაგრძელებას? ანუ ისევ ესე. ეხლა ლექსს. არა, ეხლა თავრობის წევრებზე მაგ ხუმრობები. როგორ? მოწონდა. თქვენს ბატონო ბიძინა სხვათა შორის ასე. კარგია, კარგია, მოემზადოთ. ბატონო, გი ბატონო. ბატონო მაყოფილო ელენე თევდორაძე ლექს წაიკითხავს. აბა ვნახოთ. ანუ ისევ ელენე თევდორაძე. ელენე თევდორაძე. მანე რა თევდორაძისა პერსონაჟი ლექსი მათზე. გი ბატონო. 3 2 1 ლექსი წავიკითხამ. ლექსი თავსახურია. ეს რა ჩარი აკობა ცხოვრება ჩაგვაცვეს. ვაი ჩვენს პატრონს. Гарит сива крискари, портхав свигац губеши, и от снеба цухел да, квахи удев чибеши, чхе там стволив чихури, мед сахилат нугеши, конкуренти ачморевс ам царь серит кутхеши, аргева сака урма, чаме вири шаурма. Агари сми с подземки пши, классика дам диме роки, модаши облавеби, шалахода 740, чвени стана доболили ганари садме эри, тупой да мечтателем, тавро баквавсм швенери, весу бедав, шенги бедав, составе бад да копили, ай тащи пехеп ча копили, а куки як макопили. Мери рарум цал пехзе дак хевия калоши, пластелини цветчия, висрату на падоши, ал капоне куцнашвили гахвеула палтоши, ай цинда джекит халхова. Ал капоне куцнашвили гарги ехал. Гарги, асилари, чкуэния, аплодисментами.
თუმცა ეს იყო 55 წამი. ნანას რაღაც სტრატეგია აქვს 55 წამზე იძახის სასაცილოებს. 54 იყო წინა, ეხლა არის 55, ალბათ 16, 17 კი გვეყოფა 1000 ლარამდე, მაგრამ საფათოა. 1000 ლარს არ ოპირებ. ნუ 100 ლარი თქვენი. 1400 დაგჭარ კრედიტი. სულ რაღაც 100 მოიგეთ. სულ რაღაც. ხო. შეკითხვა, ვაგრძელებთ თუ არა თამაშს? ვაგრძელებთ. ნანა დაფიქრდი. შეიძლება 100 ლარს დავკარგავთ. ნანა დაფიქრდი. არა, ვაგრძელებ 100 ლარს. კი ბატონო, მოდი ნახოთ. გავაგზავნოთ. სტაბილი 1300 ლარი დარჩეს არ იქნება ურიგო. 3. მინდა რომ ლექსი ბოლომდე ვთქვა. რა თქმა უნდა. 3. 2 და 1. Турме с саном от снебам здесь сенателес нахавда. Схратились гамма в лобаши, Миша соцхлад гмархавда. Тахти добра гаконда им сицру из манканит, судачку на хуреби лазиказе каканит. Чаму алаборантес да вегара атанкивит, дадис, дадис, сулит синис, кахеули паркивит. Щемец сода сацхали, арконья кацбеди, мёра чири да звели велосипеди. Ёлки-палки а Москве, ще срулеба да перебис, а гарис мисчачан парти национал вам перебис. Адре туки зим-зиме днен кабабис да хинкелис рикши, тителихом эва себат, и блата он тител цинкши. Самарталма поричама, гони метиц мовида, но дархадур шим шилизган, ламис гулица увида. კარგია, ნელ-ნელა ვიბერებოდი. კი, გეტყობოდა და ბოლოს გასკდა იმედი. კარგია, 200 ლარი თქვენია, აპლოდისმენტები. მაგრამ უფრო ლექსი ამართლებს, უფრო ბიძინას სახეზე მეცება ხოლმე როგორს. გადმომხედავს ესე. ну ჯერჯერობით მხოლოდ ერთმა ადამიანმა შეძლო მისი გაღიმება ასე. არა, უკვე მეორედ გავეღიმა. ა, უკვე ორი. ორჯერ, უკვე. უკვე მიღწევა. ძალიან კარგი. ლექსი მიყვარს. რას ვაპირებთ? 200 ლარი გაქვს? წინ 400 ლარია, მაგრამ კრედიტი 500 დაგჭანანა. ვაგრძელებთ. აბოლოსმენტები. ნახოთ, ნახოთ, ნახოთ. ადამო ემზადოთ. 3. მოიცა. ვაგრძელებ. ვაშლი, მოიცა. ვაგრძელებ. 3. 2. 1. Чаме, чаме, но дари, чурч хелада какали, бюджет из нацлад хельщи, шек ча гори сбаркали. Сузарикос варебия, сузарикос хоби арис, курдеби да кентаури, лук-лукепс да царбепс цкипамс, рогорц мтрали индаури, напила... Аплодисменты, отраси вари. Нана, отраси вари, гакс. წინ ფინალია 1000 ლარი, მაგრამ აი ახლა დაფიქრდეთ. ნუ 5100 დაგჭა კრედიტი. მაგრამ გული მწყლებელ ბოლომდე ვერ წავიკითხო. ისე შეგვიძლია წაიკითხო. ცოტა დამჭა, რა ვიცი. ანუ ჩვენ შეგვიძლია 400 ლარი ავიღოთ და ისე წავიკითხო. ნუ წავიკითხავთ, რა და შეგვიძლია. ნებატონო, 400 ლარი შენია, ისე მოვისმინოთ ლექსის დასასრულს. აბა ნატელაშვის ლუღებზე დასჩკნობია ვარდები, პრეზიდენტი ვერ გახდა, გულს უხრავენ დარდები, დადის დონ კიხოტი ვეთ, სტრასბურგის გზა დიდია, აი ვინუს იმეს და ვინ არა სუცალ ფეხზე ჰკიდია. ნეტა ისკაცი ვინ ღა იყო თავის ასი დაპირებით, რაზმე ჩტალას მოვიარე მაიამის ნაპირები, შეხურებდა ერიბერი პირდაპჩენილი შაშვივით, ჩვენ ჩარიაგზე დაქტოვა თვითონ კია დუშაშივით. Криварт мокунтулеби, целкавиан ларивит, гвечимеба долари, Миша с дроши старивит. Бюджети квацухепс, гарчобили саривит, да тревен циндаукан даумархам кударивит. Тарча ще усрулебели саукуно мисеби, сакаус валеби, сайкиус нисеби. Так что гвеку кайпи, моми грица твалеби, как всем пичу сейпи, маме чеми лариби. მე ჩამოცინებოდი შენი გაწმინდეს ამბავს. ელენე თეოდორაძე გაშუაში იყო. ელენე მაგრამ მიულოცოთ დანას 400 ლარი სერი გაიყო მაგრამ აპლოდისმენტები. გინაგებოდი 400 ლარი თქვენ ნანა? კი ბატონო. ვაილდერი თქვენ ნანა? დიდი მადლობა. და ბიძინაც თქვენ ნანა. გამატანე თავცხეთ და აპლოდისმენტები. დიდი მადლობა.